ვიცი რომ ძალიან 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 ელოდებოდით ამ ფილტრს, ბევრი მომწერეთ, მაგრამ სულ მოვიწყდებოდა. დღეს კი, როგორც ხედავთ, გამახსენდა და მოდით დავარანკინგოთ პირველიდან 10-მდე და ჩემი საუკეთესო ვარიანტი იქნება პირველზე და ძალიან ბევრ ლაიქს ველოდები დღეს. აბა თქვენ იცით, რომ კიდევ თქვენი თხოვნები შევასრულო და კომენტარებში დამიწერეთ ხოლმე კიდე რისი რანკინგი გინდათ რომ გავაკეთო აუცილებლად. შავია, მაგრამ ლამაზია, პრაქტიკულია, ყველას მორგება, გოგოსაც ბიჭს, ამიტომ მესამეზე კარგია. შემდეგ. მზე და მთვარე, კარგია, მეექვსეზე. არ არის ცუდი, მაგრამ ცოტა რაღაც აკლია. აქ რა წერია, მე პირადად ვერ ვხედავ, მაგრამ გამჭვირვალეა, ნუ ცუდი არ არის მეხუთეზე. და მერე მეუბნებით რა გინდა სათვალე, იმიტომ რომ წარწერებს ვერ ვხედავ ხშირად. ჯორდანი 23-ზე ბიჭებს უნდა, მე არ მინდა მეცხრეზე. შემდეგ, რა საყვარელია. მომწონს, ძალიან მომწონს პირველზე, კი, რა თქმა უნდა, ეგრევე. ვარდისფერი მიყვარს, გოგო ვარ, ხო? ისევ მზე და მთვარე, იგივე. კაი, იქვე იყოს მაშინ მეშვიდეზე. შემდეგ, აინტერესებს. როგორი ფისუნია ხატია, მეორეზე დავაყენოთ. მე ფისუნიები მაინც და მაინც არ მიყვარს. თუმცა ეს ნახატებზე მომწონს, მეორეზე კარგი იყო. შემდეგ. ესეთი ფერადები უბრალოდ ერთ ფერში და უარაფროდ, ნუ ძალიან ძალიან ესეთი კლასიკაა მერვეზე იყოს. თითქოს რაღაც აკლია, მაგრამ მეათისთვის მეცოდება. მოდი დავაყენო მეოთხეზე. ნამდვილად მეცოდება მეათესთვის. მეათეზე იქნება. აუ, ეხა ესეც საყვარელია. ეს არასოდეს არ შემხვედრია სხვათა შორის და მეოთხეც არასოდეს არ შემხვედრია. მეოთხე და მეათე არასოდეს არ შემხვედრია, მომეწონა. ძალიან დიდი ხანია აღარ გამიკეთებია, თურმე მომნატრებია და არ ვიცოდი. ბევრი ლაიქები, კომენტარები გამომიწერე და აუცილებლად იქნება კიდევ დროებით.